Vivom shvida bisa dzir pasot ale makurable bo Euronews Georgia gakhlob gadatsemashit kven nakhavt. Rogor zeimobs kristianta natsili shobas sakartveloshi. Pandemiis gamo shobis dghesasstavls msoplio ganshovebuad aghnishnavs. Brexiti dasrulda. 4 tsliani molaparakebebis shemdeg Britanetma da Evrokavshirma shetakhmebas miaghtsies. Tbilisi Leseldzis kuchaze mdebare katolikur eklesiashi sakartveloshi mtskhovrebi katolikeebi sheikribden da sadghesasstavlo tsiroalotsvas daestsnen. Koronavirusis pandemiis gamo eklesiashi dghesasstavli traditsionalot ghamistebit araghinishna. Rituali saghamos 6:00-ze daiqo da 9:00-amde dasrulda, rata mrels ghamit gadaadgilebis shezghudvis gamo sakhshi misla moestro. Rats pandemia დაიწყო თბილისის მარიამ ღვთისმშობლის კათოლიკურ ტაძარში მრევლი ვეღარ დადიოდა, მაგრამ ახლა როცა შობა მოვიდა მრევლი უსაფრთხოების წესების დაცვით ტაძარში შეიკრიბა საყვარელი დღესასწაულის აღსანიშნად და ტაძარში წირვა დაიწყო. Სადღესასწაულო დღეებში საქართველოში პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები შემსუბუქდა, თუმცა რადგან საფრთხე კვლავ არსებობს, დღესასწაულის აღნიშვნა უჩვეულო დროს დაიწყო. ქრისტიანები შობას ღამისთავის ნაცვლად საღამოს 6:00-ზე შეეგებდნენ. ლამაზად მორთულ ტაძარში საშობაო განწყობა იდგა. Წირვას ეპისკოპოსი ჯუზეპე პაზოტო უძღვებოდა. ტაძარში შესრულდა საშობაო საგალობლებიც. Mezalia kmakopili varom kovel selisadishi rosa chven vzeimot es desasauli chven shvizliat gavizarto sasuebashi chven twis es arishoba chven twis ari momavali ეს ფარდა წელწადში ერთხელ იხსნება. კათოლიკე მრევლს მხოლოდ შობის დღესასწაულზე აქვს შესაძლებლობა ქრისტეს დაბადების ამსახველი ეს ხატი იხილოს. Yeso ჩვენთვის რომ იშვა ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღესასწაული, იმიტომ რომ ქრონოლოგიურად პირველი დღესასწაული ეს არის, თუნდაც აღდგომა უფრო მნიშვნელოვანია, მაგრამ ქრონოლოგიურად პირველი ყვა შობა. დღესასწაულს წინ საშობაო სამზადისი უძღვის, რომელსაც ადვენტი ჰქვია. ეს პერიოდი შობამდე 4 კვირით ადრე იწყება. მორწმუნეები ქრისტეს შობისათვის ემზადებიან, რაც უმეტესწილად აღსარების საიდუმლოსა და მარხვას გულისხმობს. Realurat veraphris zala ver sheadarebs da ver sheacherebs shobis sikharuls. Veravin ver mokparavs shobas. Radgan pandemiis gamo ghamit gadaadgileba shezghudulia tsirva sagamos 8 saatze dasrulda. Mrevli daishala, magram qolas jera rom momaval tsul shobis brtsqinvale dghesasals traditsionalat ghamistavit aghnishnaven. Შობა, თუმცა წელს შობის დღესასწაულს მსოფლიო განსხვავებულად ხდება. კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით დაწესებული შეზღუდვების გამო წელს რომის პაპი წმინდა პეტრეს მოედანზე შეკრებილ მორწმუნეებს აღარ შეხვდება. მან წირვა გუშინ წმინდა პეტრეს ბაზილიკაში ჩაატარა, რომელსაც მრევლის მცირე ნაწილი დაესწრო. იტალიის მსგავსად ევროპის სხვა ქვეყნების კათოლიკურ ეკლესიებშიც დაცულია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციები. ნახოთ სიუჟეტი. Რომის პაპმა ადრეული წირვა ხუთშაბათ წმინდა პეტრეს ბაზილიკაში ჩაატარა. Წირვას მრევლის მხოლოდ მცირე რაოდენობა ისრებოდა, რადგან ღამის 10 საათის შემდეგ იტალიაში კომენდანტის საათი იწყება. შობის მთავარი არსი შემდეგშია: იესო ქრისტეს დაბადება ჩვენ საშუალებას გვაძლევს ყოველ წელს ხელახლა დავიბადოთ და ვიპოვოთ ჩვენ თავში ძალა, რომ ჩვენ ცხოვრებაში არსებულ ყველა განსაცდელს გავუძლოთ. ბერლინში მდებარე წმინდა მარიამის სახელობის ეკლესიაში მორწმუნეები სხვადასხვა სახის მომსახურებას თავაზობენ, რომ ყველას ჰქონდეს შესაძლებლობა შობის წირვის რო შეიკრიბოს უსაფრთხო გარემოში. მაგალითად, მორწმუნეებს შეუძლიათ წირვას ხალი ინტერნეტის მეშვეობით მიადევნონ. ყველაფერი სანიტარული ზომების დაცვით ხდება. ჩვენ გვყავს უსაფრთხოების სამსახური, რომელიც პროცესებს მონიტორინგს უწევს. გვყავს ასევე ბევრი მოხალისე, რომლებიც უზრუნველყოფენ, რომ ეკლესიაში მრევლმა წესები დაიცვან. ყველა მორწმუნე ვალდებულია ატაროს პირბადე ეკლესიის წინ მდებარე ამ მოედანზე. წირვის პროცესში არ იქნება ჯგუფური გალობა და ადამიანებს მოუწევთ ერთმანეთ შორის დისტანციის დაცვა. Წელს ჩვენთვის ისევე როგორც ყველა ადამიანისათვის შობის დღესასწაულს სულ სხვა ელფერი აქვს, აცხადებს სასწრაფო დახმარების ექიმი ჯუნი კერონი.
წმინდა კამილო სახელობის საავადმყოფოში გადაუდებელი დახმარების განყოფილება სისტემატურად უწევს ბრძოლა ჯანმრთელობის დაცვის სფეროში წარმოქმნილი კრიზისის წინააღმდეგ. წელს ჩვენთვის, ისევე როგორც ყველა ადამიანისთვის, შობის დღესასწაულს სულ სხვა ელფერი და ნაკლებად სადღესასწაულო განწყობა აქვს. ეს ნამდვილად ასეა. ჩვეულებრივ ჩვენ ვრთავთ და ვალამაზებთ აქაურობას, მაგრამ ამჯერად სამწუხაროდ ნამდვილად არ გვაქვს დეკორაციების მოწყობის თავი. მიუხედავად იმისა, რომ ექთანთა გუნდი, რომელიც უკვე ძალიან გადაიღალა წლის განმავლობაში ინტენსიური მუშაობით, მაინც ცდილობს, რომ შეინარჩუნოს კარგი განწყობა. კორონავირუსის პანდემიის გამო წლევანდელი შობა წელს მთელ სოფლიოში განსხვავებული ფორმატით აღინიშნება. ნიუ-იორკში ქუჩები ტურისტებისგან დაცარიელებულია, ხოლო ბეთლემში მაცხოვრის შობის ეკლესიაში, სადაც უწინ ასობით ადამიანი იკრიბებოდა, წელს მხოლოდ ლიტურგიაში მონაწილე სასულიერო პირები დაიშვებიან. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. სირიის ჩრდილო-აღმოსავლეთ პროვინციაში, ჰასაკეში, ქურთი სირიელები დასახლებულ ქალაქ ქიმიშლიში, შობის აღსანიშნავად ქრისტიანი სირიელი ქურთები შეიკრიბნენ. განსხვავებულად ემზადებიან საშობაოდ ბეთლემში, სადაც ქრისტიანებს ქრისტეს დაბადების სწამთ. დასავლეთ ნაპირზე მდებარე პალესტინის ქალაქში შობის ღამეს ტრადიციულად ბეთლემის მაცხოვრის შობის ეკლესიაში ასობით ადამიანი იკრიბება. წელს სირვა საზოგადოებისთვის დახურული იქნება და ონლაინ რეჟიმში გადაიცემა. ტაძარში დეზინფექცია ჩატარდა. წირვაზე მხოლოდ სასულიერო და რჩეული პირები დაიშვებიან. როგორც ბერმა ნიუ-იორკელმა დარვინ რომერომაც პანდემიის გამო დაკარგა სამსახური. მან გადაწყვიტა ფული საშონელად საშობაოდ ნიუ-იორკის ქუჩებში სანტა კლაუსის ფორმით გამოსულიყო. თუმცა რადგან პანდემიის გამო უამრავი ადამიანი სახლიდან არ გამოდის, ფული შოვნა გართულდა. სანტა კლაუსი მხიარული და კეთილი პერსონაჟია, აცხადებს სანტა კლაუსის ფორმაში გამოწყობილი დარვინი. კორონავირუსის გავრცელების შესაჩერებლად სადღესასწაულო პერიოდში საბერძნეთში, ათენსა და სხვა დიდ ქალაქებში კარანტინი მოქმედებს. საბერძნეთის მთავრობის გადაწყვეტილებით საღამოს 10 საათიდან დილის 5 საათამდე სპეციალური საშვის გარეშე ყველანაირი გადაადგილება აკრძალულია. ათენის ცენტრალურ ქუჩებში კი პოლიცია პატრულირებს იმისთვის, რომ სოციალური შეკრებები აღკვეთოს. ათენის ცენტრალურ ქუჩებში პოლიცია პატრულირებს, რომ დაიცვას კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები და აღკვეთოს სოციალური შეკრებები. სინტაგმას მოედანზე ნაძვისხესთან უამრავი ადამიანი შეიკრიბა. მათ პოლიცია კორონავირუსის გავრცელების თავიდან აცილების მიზნით სახლში წასვლისკენ მოუწოდებდა. საბერძნეთის მთავრობის გადაწყვეტილებით ათენსა და დიდ ქალაქებში დღესასწაულებზე, მათ შორის შობასა და ახალწელს, საღამოს 10 საათიდან დილის 5 საათამდე კარანტინი დაწესდა. შეიზღუდა ტრანსპორტით გადაადგილებაც. დახურულ სივრცეში კი მხოლოდ ორი სხვადასხვა ოჯახის 9 წევრს აქვს შეკრების უფლება. შობის დღესასწაულს მსოფლიო სხვადასხვა წერტილში აღნიშნავენ, თუმცა სოციალური ქსელის ყურადღება განსაკუთრებით ერთმა ქალაქმა მიიპყრო. ანეტ მიქელაძე მოგვიყვება რუბრიკაში კუფი. სანტა კლაუსი ქალაქ მოსულიდან ფოტო, რომელმაც სოციალური ქსელები მოიცვა. მასზე გამოსახულია 23 წლის მუსლიმი ქურთი აქტივისტი გოგონა სახელად შაიამ ალ-აბასი, რომელიც ველოსიპედით სეირნობდა ქალაქ მოსულში და ბავშვებს ურიგებდა საჩუქრებს. დანგრეული მოსულის ფონზე სანტა კლაუსის ფორმაში გადაცმული გოგონა განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოექცა და მოგვიანებით მასთან მივიდნენ ჟურნალისტები. ჟურნალისტებს კი აქტივისტებმა განუცხადა, რომ 2014 წელს, მაშინ როდესაც ტერორისტულმა დაჯგუფება ისლამურმა სახელმწიფომ დაიკავა ქალაქი მოსული, გოგონა იძულებული გახდა გამხდარიყო დევნილი და მან დატოვა ქალაქი მოსული, თუმცა მას შემდეგ, რაც 2017 წელს კოალიციურმა ძალებმა მოახერხეს მოსულის გათავისუფლება, დევნილები უკვე დაბრუნდნენ ქალაქში, მაგრამ მიუხედავად ამისა, ქალაქს ეტყობა ის საბრძოლო მოქმედების შედეგი, რომელიც ხორციელდებოდა 2014 წელს. როგორც სანტა კლაუსის ფორმაში გადაცმული აქტივისტი ამბობს, მიუხედავად ამისა, ბავშვებისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია შობის აღნიშვნა და რა თქმა უნდა მათთვის საჩუქრების დარიგება და გახალისება. ახლო აღმოსავლეთის კიდევ ერთი ქვეყანა, რომელმაც ტრაგედია განიცადა 2020 წელს, იყო ლიბანი, კერძოდ კი დედაქალაქი ბეირუთი, სადაც მოხდა პორტის აფეთქება. აფეთქების დროს დაიღუპა 204 ადამიანი და 6000-ზე მეტი დაშავდა. სწორედ მათ საპატივ სემულოთ გაშენდა ბეირუთის პორტთან საახალწლო სოფელი და ნაძვისხე სათამაშოების ნაცვლად მორთეს დაღუპული ადამიანების სახელებით და კიდევ ერთი ნაძვისხე, რომელიც ბეირუთის პორტში დაიდგა, ეძღვნება მეხანძრეებს, რომლებიც ებრძოდნენ გაჩენილ ხანძარს ბეირუთის პორტის აფეთქების შემდეგ. სწორედ მათი ტანსაცმით მორთეს განსაკუთრებული ნაძვისხე წელს. აღსანიშნავია ის, რომ ნაძვისხესთან ასევე შეიკრიბნენ დაღუპული ადამიანების ნათესავები, ისინი ითხოვენ, რომ ჩატარდეს
სამართლიანი გამოძიება და დაისაჯონ ისინი, ვინც არის პასუხისმგებელი ბეირუთის პორტის აფეთქებაზე. Ესანეთ მიქელაძე გახდათ რუბრიკით კუბი. 4 წლის წინ დაწყებული ბრექსიტი დასრულდა. ბრიტანეთი ევროკავშირის ნაწილი აღარ არის. ხარებმა სავაჭრო შეთანხმების პირობები მიიღეს. ევროკავშირის პრეზიდენტმა მიშელ ბარნიემ განაცხადა, რომ ბრექსიტს გამარჯვებული არ ყავს. დეტალები ნახოთ სიუჟეტში. Brexit-ის დრამა დასრულდა, როგორც კი შეთანხმების დეტალები დადგინდა და მისი რატიფიცირება მოხდა, ორივე მხარე მშვება იგრძნო. ლონდონსა და ბრიუსელს შეთანხმების 1 იანვრამდე დასრულება სურდათ, რათა მათი ურთიერთობა არ გაუარესებულიყო. Brexit-ს გამარჯვებული არ ყავს. ეს ორივე მხარისთვის წამგებიანი სიტუაციაა, განსაკუთრებით ასეთ მსოფლიოში, რომელიც სახიფათო და არასტაბილურია. ჩვენ ამ სიტუაციაში ერთად უნდა ვიყოთ. განსაკუთრებით გვაკვირდებიან ამერიკის შეერთებული შტატები და ჩინეთი. ინგლისმა მარტოობა აირჩია. წუხარ, მაგრამ ჩემი მანდატი ბრექსიტის მალე დასრულებას უჭერდა მხარს. ჩვენ ეს ერთად და მტკიცედ გავაკეთეთ. ფიქრობ, ორივე მხარე ბედნიერია ამ შეთანხმებით, რადგან რაც სურდათ იმას მიაღწიეს. დიდ ბრიტანეთს შეზღუდულ პირობებში, მაგრამ მაინც აქვს თავისუფლება. ასევეა ევროკავშირიც. თუმცა მას აქვს უფლება უსამართლობის შემთხვევაში რამე მოიმოქმედოს. ლეიბორისტული პარტია და ევროპის დიდი ქალაქები შეთანხმებას მხარს უჭერენ. მაგრამ ლონდონში ახლა ჩრდილოეთს ეღელავენ. შოტლანდიაში უმრავლესობამ ევროკავშირში დარჩენა არჩია. შესაძლოა იქ ახლა ახალი რეფერენდუმი ჩაატარონ. ამჯერად შეიძლება დამოუკიდებლობამ გაიმარჯოს. შოტლანდია დამოუკიდებლობისკენ ისწრაფვის. მე ეს 2016 წლამდე ვსურდა, მაგრამ ბრექსიტის რეფერენდუმმა უფრო მეტად დამარწმუნა, რომ შოტლანდია დამოუკიდებელი უნდა იყოს. ფიქრობ, ბევრი შეიძლება ვისწავლოთ შოტლანდიისგან. კარგი იქნებოდა კვლავ ევროკავშირის ნაწილი რომ იყოთ, იმედი მაქვს უკან ისევ მიგვიწვევენ. ბრექსიტი დასრულდა. ახლა ბრიტანეთმა და ევროპამ პანდემიის წინააღმდეგ უნდა მიმართონ ძალები. ეს ის საკითხია, რომელთან დაკავშირებითაც ისინი ერთნაირად იბრძვიან. ცხეთის წმინდა ჯვრის ტაძარზე საკონსერვაციო სამუშაოები დაიწყო. შემდგომ და სხვა თემებით დაუბრუნდებით დაგველოდეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილო მშვიდობისა. მექსიკამ, ჩილემ და კოსტა-რიკამ ლათინური ამერიკის სახელმწიფოებიდან პირველებმა დაიწყეს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინაციის პროცესი. კონტინენტზე ვაქცინის გამოჩენა მოსახლეობისთვის იმედის მომცემის სიახლეა. რამდენადაც ლათინური ამერიკა კორონავირუსის პანდემიით მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დაზარალებული რეგიონია. კომპანია Pfizer-ი მომავალ კვირას მექსიკაში დამატებით 50,000 ვაქცინის დოზის ჩატანას გეგმავს. ჩილეს კი ვაქცინის პირველი პარტია 10,000 დოზის ოდენობით ხუთშაბათს დილით გადაეცა. ლათინური ამერიკის კონტინენტზე კორონავირუსით ყველაზე მეტად დაზარალებულ სახელმწიფოში, ბრაზილიაში, მეზობელი ქვეყნებისგან განსხვავებით ვაქცინაციის პროცესი ჯერ არ დაწყებულა. ნაციონალური მოძრაობის ახალი თავმჯდომარის ვინაობა დღეს გახდება ცნობილი. პარტიის გადაწყვეტილებით თავმჯდომარის არჩევა რამდენიმე დღის განმავლობაში ელექტრონული კენჭისყრით მიმდინარეობს და მასში მონაწილეობა ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. პარტიის თავმჯდომარედ წარდგენილია ორი კანდიდატი, ლევან ვაშალომიძე და ნიკა მელია. კენჭისყრა 21 დეკემბერს დაიწყო და დღეს 21 საათამდე გაგრძელდება. გამარჯვებულის გამოვლენის შემდეგ კი პარტიის თავმჯდომარეს უახლოეს მომავალში გამართულ ყრილობაზე დაამტკიცებენ. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის თანამდებობას 2017 წლიდან გრიგოლ ვაშაძე იკავებდა. მან პარტია 15 დეკემბერს დატოვა. სამართლიანი არჩევნების აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას ელენე ნიჟარაძე აღარ იკავებს. ამის შესახებ ინფორმაციას ორგანიზაციის გამგეობის წევრი თამარ სართანია ადასტურებს. დამატებით დეტალებზე ისფედის წარმომადგენლები დღეს დაგეგმილ პრესკონფერენციაზე ისაუბრებენ. ცოტა ხნის წინ ელენე ნიჟარაძემ განაცხადა, რომ საპარლამენტო არჩევნების პარალელური დათვლის შედეგებში ორგანიზაციამ შეცდომა აღმოაჩინა. შესწორების შედეგად სამართლიანი არჩევნების მონაცემები ცესკოს შედეგებს მიუახლოვდა. მაშინ ელენე ნიჟარაძემ განაცხადა, რომ პარალელურ დათვლაში აღმოჩენილი ხარვეზის გამო თავის პერსონალური პასუხისგებლობის საკითხს ვერ ხედავდა, რადგან ორგანიზაციამ ყველაფერი გააკეთა მაღალი სტანდარტის დასაცავად. ცხეთის წმინდა ჯვრის ტაძარზე საკონსერვაციო სამუშაოები დაიწყო. პროექტი ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კულტურული მემკვიდრეობის ფონდის დაფინანსებით გიორგი ჩუბინაშვილის ეროვნულმა კვლევითმა ცენტრმა მოამზადა. საუკუნეების განმავლობაში ტაძრის სამშენებლო მასალამ საგრძნობი დაზიანება განიცადა. პროექტი სწორედ ტაძრის საფასადო ქვების კონსერვაციასა და გამაგრებას გულისხმობს. ცხეთის წმინდა ჯვრის ტაძარი მომლოცველებს მთელი კავკასიიდან იზიდავდა.
თანამედროვე დროში კი მას მსოფლიო ვიზიტორები სტუმრობენ. ასე იყო პანდემიამდე. თუმცა ახლა ჯვრის მონასტრის ტერიტორიაზე მხოლოდ ქარის თუ წვიმის ხმა ისმის, რამაც საუკუნეების განმავლობაში ეკლესიის კედლები გამოქარა. ამ ფაქტორის გამო საფასო წყობა ბევრგან არის დაბზარული ან აქერცრილი, ეს ქვიშაქვა სპეციფიკური მასალა, რომელიც ესე შრეებად იშლება და ძალიან სერიოზული საფრთხე არის, რა თქმა უნდა, საფასადო წყობისთვის. ამ პროცესის შესაჩერებლად გიორგი ჩუბინაშვილის სახელობის ქართული ხელოვნების ისტორიისა და ძეგლთა დაცვის კვლევის ეროვნულმა ცენტრმა მოამზადა პროექტი, რომელიც ტაძრის საფასადო ქვების კონსერვაციასა და გამაგრებას ისახავს მიზნად. პროექტის განსახორციელებლად 2019 და 2020 წლებში ორჯერ გამოიყო ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის კულტურული მემკვიდრეობის ფონდის გრანტი. პირველი ეტაპი კვლევასა და საკონსერვაციო პროექტის მომზადებას ითვალისწინებდა, ხოლო მეორე ეტაპი უკვე ფიზიკური სამუშაოების ჩატარებას გულისხმობს. Სამუშაოები ითვალისწინებს ეთილსილიკატით საფასადო ქვების დამუშავებას, გაჟღენთვას მათ ისე, რომ შეჩერდეს მათ გაფხვიერების პროცესი. ტაძრის ავთენტურობის შესანარჩუნებლად არ ხდება მისი რეკონსტრუქცია. პროექტის ფარგლებში მხოლოდ საკონსერვაციო სამუშაოები მიმდინარეობს. აქ პრინციპი არის, რა თქმა უნდა, მაქსიმალური ავთენტურობის შენარჩუნება. აქ არ მოხდება არც ერთი ქვის ჩანაცვლება, არ მოხდება ახალი ქვებით, ეს პრინციპია. შევსებაც იქ, სადაც აუცილებელია შევსება, მოხდება მინიმალურად, მხოლოდ იმდენად, რამდენადაც ეს საჭიროა საფასადო წყობის ქვების დასაცავად. ცხეთის წმინდა ჯვრის ტაძარი მე-6-მე-7 საუკუნეების მიჯნაზეა აშენებული ქართლის ერისთავს სტეფანოს პირველის მიერ. იმ ადგილას, სადაც მე-4 საუკუნეში ქართლის გაქრისტიანების აღსანიშნავად წმინდა ნინომ და მეფე მირიანმა ხის ჯვარი აღმართეს. ტაძარს უხეში რეკონსტრუქცია არასდროს ჩატარებია, ამდენად ის თავდაპირველ ფორმას ინარჩუნებს. ხომება იგივე იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსიც ითვალისწინებს ამას. ავთენტურობა არის ერთ-ერთი უმთავრესი ღირებულება, რაც ახასიათებს ძველ ძეგლებს. ცხეთის წმინდა ჯვარი იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლთა ნუსხაშია შეყვანილი. შესაბამისად, აქ სამუშაოების წარმოება ეროვნულ ჩარჩოებს სწდება. წლების მანძილზე საქართველოს თავისი კულტურული მემკვიდრეობის დაცვა გარე ძალებისგან უწევდა. ახლა კი ამ მემკვიდრეობას ერთად ვინახავს. ჩვენ პატივნე უცეთ საქართველოს და მის ტრადიციებს. ამას ასევე ძლიერი ეკონომიკური მხარეც გააჩნია. ჯვარი ხომ ერთ-ერთი ყველაზე მონახულებადი მონასტერია, მაგრამ უპირველეს ყოვლისა ჩვენ გვინდა შევინარჩუნოთ ის, რაც საქართველოს უნიკალურსა და განსაკუთრებულს ხდის. ტაძრის საკონსერვაციო სამუშაოები 2023 წლის მარტამდე გაგრძელდება. შედეგად, მომავალი 20 წლის განმავლობაში მსგავსი სამუშაოების ჩატარების აუცილებლობა აღარ იქნება. თორნიკე კოპლატაძე, ევრონიუს ჯორჯია. საქართველოს სკოლებში სასწავლო სემესტრი მთავრდება. როგორი იყო სწავლა პანდემიის დროს? ამ თემაზე სასწაულობრო ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ სტუმართან ერთად დაუბრუნდებით და გველოდეთ. კიდევ ერთხელ მოგესალმებით დილან მშვიდობისა. საქართველოს საშუალო სკოლებში სასწავლო სემესტრი რამდენიმე დღეში სრულდება. კორონავირუსის პანდემიამ და ონლაინ სწავლამ სკოლები განსაკუთრებით რთული გამოწვევების წინაშე დააყენა. სასწავლო პროცესი მთლიანად ვირტუალურ სივრცეში მიმდინარეობს. როგორ იყო გასული სემესტრი? ამ თემაზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში პედაგოგი, არასამთავრობო ორგანიზაცია მშობლები განათლებისთვის თანადამფუძნებელი, განათლების ექსპერტი გიორგი კახელაძე გვერდება. გიორგი, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და დიდ მადლობას გიხდით იმისთვის, რომ გამოძებნეთ დრო გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად. პირველ რიგში შევაფასოთ, როგორი იყო გასული სემესტრი. მოსწავლეებს და მასწავლებლებს პრაქტიკულად უკვე მეორე სემესტრის გატარება მოუხდათ აბსოლუტურად განსხვავებულ ვითარებაში. დიდი მადლობა, მივესალმები თქვენს აუდიტორიას და თქვენს მაყურებელს. 2021 წლის პირველი სემესტრი ზოგადად საგანმანათლებლო სკოლებში სამწუხაროდ წარიმართა უფრო დაქვეითებული ჩართულობითა და პროდუქტიულობით, ვიდრე ეს იყო 2000 წინა სასწავლო წლის მეორე სემესტრი, როდესაც პანდემიის გამო დისტანციურ განათლებაზე გადასვლა მოუწია დიდი ხნის განმავლობაში მთლიანად სისტემას. საქმე ის არის, რომ ამ ვითარებას ართულებს კვლავაც პრობლემად დარჩენილი ქვეყნის ინტერნეტიზაციის ხარისხი და უწყვეტ ინტერნეტზე ხელმისაწვდომობა, არა მარტო ოჯახებისა და მოსწავლეების, არამედ თავად ზოგადად მასწავლებლების, თანამშრომლების, იმიტომ რომ ისინი უმეტესწილად ძირითადად სახლიდან მუშაობენ, ხოლო სასკოლო ინფრასტრუქტურა ამ თვალსაზრისით
განახლებული არ არის უმეტეს ქვეყნებ უმეტეს ნაწილში ქვეყნებ ჩვენი ქვეყნისა. ამას ემატება და ეს არ არის მხედველობიდან გამოსარჩენი, რომ ჩვენთან სიღატაკის ზღვარს მიღმა მყოფ მოსახლეობამ და კონკრეტულად სასკოლო საზოგადოებაში, ხო, ან საზოგადოებაში ასეთმა ადამიანთა რიცხვმა მოიმატა და თუ კი შარშან მსოფლიო ბანკის მონაცემებზე დაყნობით ამბობდით, რომ ასეთი მოსახლეობის რაოდენობა ჩვენთან მესამედის ფარგლებში არის, აი ჩვენმა ორგანიზაციამ ზუსტად ოქტომბერ-ნოემბერში სასკოლო ჩართულობის საკითხები გამოიკვლიეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით ტიპურ სკოლებში და დღევანდელი მდგომარეობით მარტივად რო ვთქვათ, სკოლის მოსწავლეთა 50% დასახლების ტიპის მიხედვით მერყეობს 50-დან 52% შორის. ეს არის ის ოჯახები, რომლებიც სიღატაკის ზღვარს მიღმა არიან. ეს გავლენას ახდენს ამ ბავშვების სწავლაზე. ეხლა ისიც არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ კატეგორიაში სინამდვილეში ყვებიან თვითონ მასწავლებლებიც. რატო ვსაუბრობთ ამაზე? ეს არის ჯერ ერთი ასეთ პირობებში, როდესაც დისტანციურ განათლებაზე, ინტერნეტ ონლაინ განათლებაზე ყავთ გადაყვანილი მთლიანად სისტემა. ეს არის შემაფერხებელი ფაქტორი არა მარტო მოტივაციის თვალსაზრისით, არამედ თვითონ სასწავლო პროცესში ტექნიკურად უზრუნველყოფის თვალსაზრისითაც. ეს ერთი ნაწილია, რითაც შეგვიძლია დაახასიათოთ გასული სემესტრი. რა თქმა უნდა, გარდა ამისა დაქვეითებას სასკოლო ჩართულობის და სწავლის პროდუქტიულობის ნაყოფიერების გნებავთ მასწავლებლების მხრიდან, გნებავთ მოსწავლეების მხრიდან, უფრო მასწავლებლების მხრიდან განაპირობებს მეორე ფაქტორიც, რაც არის დაკავშირებული აგერ სექტემბრიდან მოყოლებული ტოტალურად გაურკვეველ მდგომარეობაში მყოლი სასკოლო დირექციები და მუდმივ მერყეობასა და დაძაბულობაში მყოფი პედაგოგთა კოლექტივები და მათი ხელმძღვანელები, რომლებმაც არ იციან ბოლოს და ბოლოს ვინ ეყოლებათ ხელმძღვანელი და რა საკითხები გადაწყდება და როგორ გადაწყდება კონკრეტულად სკოლაში. ეს ყოველდღიური სასკოლო ცხოვრების გადაწყვეტილების მიღების საფუძველია. გიორგი, თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ, ბოდიშ გიხდით, რომ გაწყვეტინებთ, რომ პროდუქტიულობის მაჩვენებელი უფრო დაბალი არის ამ სემესტრში გასულ სასწავლო წელთან შედარებით. ამას რა, აი კონკრეტულად რას უკავშირებთ? ბრძანეთ, რომ ეს არის სტრესი, რომ დაკავშირებული გაურკვევლობა შეიძლება იქიდან ჩართულ მარტო სტრესზე არ არის, მარტო სტრესზე არ არის, სტრესი ფართო შეგვიძლია გავიგოთ. აი რა შეიცვალა თვალსაზრისით? ჩართულობა დაქვეითდა მოსწავლეთა სასწავლო პროცესში, ჩართულობა დაქვეითდა. მობეზრდათ? შემცირდა. ბატონო? მობეზრდათ მოსწავლეებს ონლაინ გაკვეთილები? ამის თქმაგნება? მარტო მობეზრებაზე არ არის, ვერ ერთვებიან ხშირ შემთხვევაში. ტექნიკურად გასაგები. მარტივად გეტყვით. ამ მომსახურების, ესე იგი საგანმანათლებლო მომსახურების ამ ფორმიდან აბსოლუტურად გამოვარდნილი ყავს 35% მოსწავლეების. დიახ. ვერ სურვილზეც აღარ არის, მობეზრებაზეც აღარ არის, ვერ. თქვენ თუ გაქვთ ინფორმაცია რეგიონებში რა ხდება ამ თვალსაზრისით, სადაც უფრო მტკივნეულია დგას ეს ინტერნეტიზაციის პრობლემა? რა თქმა უნდა, მე მარტივად გეტყვით, აი რაც დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, ნოემბრის განმავლობაში, აი ამ თვის ნოემბრის განმავლობაში, ქვემო ქართლის რეგიონში, ერთ-ერთი ყველაზე მჭიდროდ, ხო თბილისის მერე, ყველაზე ესეთი მრავალრიცხოვანი და მჭიდროდ დასახლებული რეგიონი. 25% სკოლებში აღარ ლაპარაკობს შინამეურნეობებში და სახლებში. თვითონ სკოლებში ინტერნეტი არ აქვს. რაზეა საუბარი, რომელ პროდუქტიულობაზეა საუბარი? ანუ ყველა ტექნოლოგიურად ყველაზე წინწასულ ინსტიტუციაში სოფლად იქ ინტერნეტი არ აქვს. საერთოდ გამოთიშულები არიან სასწავლო პროცესიდან. გიორგი, რომ გამოვიცხოთ და უშვათ ინტერნეტიზაციის პრობლემა, ინტერნეტთან წვდომის პრობლემები. აი თქვენი როგორც პედაგოგის, როგორც განათლების ექსპერტის და მათ შორის როგორც მშობლის აზრი როგორი იქნებოდა ონლაინ სწავლასთან და მის ეფექტიანობასთან დაკავშირებით? რამდენად პროდუქტიული შეიძლება იყოს ეს პროცესი თუ არ იქნება და უშვათ ინტერნეტის პრობლემა ქვეყანაში? ეს ვერ მესმის თქვენი კითხვა. რა თქმა უნდა, სრული ინტერნეტიზაციის მაღალი ხარისხის უწყვეტი ინტერნეტის პირობებში ოდნავ მოიმატებს პროდუქტიულობა, ნუ მიმდინარესთან შედარებით, მაგრამ
აქ მეორე საკითხი დგას კიდევ სასკოლო განათლების მიზნები და ამოცანები რას უკავშირდება. ეს სასკოლო განათლების მიზნები და ამოცანები არ უკავშირდება მხოლოდ კოგნიტურ და ინფორმაციულ განათლებას, რომლის უზრუნველყოფისათვის ეს ტექნოლოგიები და დისტანციური განათლება ძალიანაც მოხერხებულია და ძალიანაც კომფორტულია. კი ბატონო. ლაპარაკი არის მთავარ ამოცანაზე სასკოლო განათლების, ხო, ბავშვების სოციალიზაციის, მარტივად რო ვთქვათ, ჩვენ სავალდებულო განათლება და ზოგადად საგანმანათლებლო სისტემა გვაქვს და გვჭირდება იმისათვის, რომ ბავშვებმა ისწავლონ დამოუკიდებლად ერთად ცხოვრება. ეს არის მთავარი მიზანი, ეს არის მთავარი მიზანი და ამ ბიზნესის განხორციელება პირისპირ სწავლის კომპონენტის გარეშე მხოლოდ ინტერნეტ და ონლაინ სწავლებით ძალიან ძნელია იმ მასწავლებელთა იმ კორპუსის პირობებშიც თან რაც ჩვენ გვაქვს და რაც მთავარია ეს ამოცანა ვერ იძლევა სუპერცენტრალიზებული მართველობის პირობებში რაც ჩვენ გვაქვს ზოგადად საგანმანათლებლო სივრცეში ეს არის პრობლემა ეს აფერხებს ზოგადი განათლების მიზნების ეროვნული მიზნების მიღწევას აფერხებს ეს მამაშია საქმე